იქნებ თამაშებზე, მიჯაჭვულობაზე ისაუბროთ. ამას მე თუ არ წები, ერთ-ერთი დედა წერდა თავის შვილზე და ამბობდა, რომ თანო სტიქაროსანია. ეს მოკლედ ზოგადად ყველას პრობლემაა დღეს, მე მგონი, რომ აი ბავშვები, ახალგაზრდა თაობა ძალიან მიჯაჭვულები არიან რომ ტელეფონზე, კომპიუტერზე. არა და ის არის ვირტუალური სამყარო. იქ სულაც რომ დავუშვათ, აი მეფეთ დაგადგინო, არ ვიცი რას თამაშობენ, როგორ ანაერთ, გამორთავ ტელეფონს და აღარ ახარ ის მეფე. გამთავრდა, ისევ ისეთი ხარ, როგორიც იყავი. და ამიტომ ჯობია რეალურ სამყაროში გააკეთო რაღაცა, შექმნა და ტყუილად დრო, მოსაკლავი დრო ადამიანს სადა. დრო გადის 10 წლისაა, 11-ის, 12-ის, აღარ დაბრუნდება ის წლები და რაც იქ უნდა შეგექმნა, ვიღაცა მიგ შექმნა უკვე რაღაცა. აი კაცო, ხო მე-9 კლასიდან შრომობს, ხო, მე-9 კლასი. ესო დამჯდარიყო ეხლა და ისინი ეთამაშა რაღაცეები. ეხლა რა იქნებოდა? მაგრამ ეხლა შრომობს და ოჯახს ინახავს. ხო და ამაშიასა, ვიღაცას გაეპარა ეს დრო და ძალიან ბევრ ახალგაზრდა სამწუხაროდ გაეპარა ეს ძვირფასი დრო, როცა რაღაც უნდა შეექმნა თავისი ოჯახისთვის, თავისი თავისთვის, სამშობლოსთვის. რაღაც უნდა შეექმნა. თუნდაც მატერიალური დავანებოთ ამ შემთხვევაში, მოდით ახანი სულიერზე ფიქს თავი. აი არ არის ადამიანი დაუშვათ მორწმუნე. მაგრამ მატერიალურად რაღაცა ხომ მაინც უნდა შექმნა, შენთვის ახალი ცხოვრებაა წინ და ეს კომპიუტერის თამაში რას გიშველის. მაგრამ მეორე მხარეც არის ახლა. ადრე თუ ბავშვი ხედავდა, რომ ბებო იჯდა და წინდებს ქსოვდა, დღეს ხედავს, რომ ბებო Facebook-ში ალაიქებს რაღაცეებს. და ახლა მომდა ელაპარაკე ამ იმას რა. ხო, ნაცა, მონიშნა. ხო და დღეს ადამიანმა დაივიწყა, ესე იგი, ქრისტეს სისხლის და ხორცის ზიარება და ერთმანეთის დაცემულ აზრებს და ესე იგი რაღაცა უხამს ფოტოებს აზიარებენ ერთმანეთს. წარმოიდგინეთ ახლა და მე ჩვენ ახალგაზრდებს ვამბობთ, ეს რაც აკეთებს ესე. იმას ირვა, რომელიც მღერა, ის სხვა რამაზე მღერის, მაგრამ შეიძლება მიუსადაბი. კახაცის კარიძე რომ ღერო და ახალგაზრდებსო რა მოუკითხოთო, ბებრებია და ატეხილიო და რას მოსთხო ახალგაზრდებს, ის რასაც უყურებს, მე იმას აკეთებს. ჩვენ ვეთქვით საქმე გოგოს, ისიც ამბობს, მეც საქმე მაქვს. და დამთავრდა. რასაც შობეს უყურებს ბავშვი, მე იმას აკეთებს. მაგრამ მეორეა, რომ აი სანამ პატარა ადამიანი ახალგაზრდა არა, როი ფიქროს თავის თავზე, ეგაუფრთხილდეს თავის დროს, მისია ეს დრო, რასიც უნდა იმაში გამოიყენოს, მაგრამ რას მოიგებს, რომ დაფიქრდა ეს იმის თამაშით. აი დაუშვათ, დღეში რო სულაც ითამაშოს 2 საათი, ესე ძალიან ბევრია. ახლა ახალგაზრდა სულ ვერა უკრძალავ, რომ ახლა გამორთე და იმივით დაჯექი და რობიო არჩიო მთელი დღე ვერეთქი, თუმცა ვინც გონიერია ამასაც გააკეთეს, რომ მთელი დღე ისროვეს. აი ბოლოს როდის ითამაშია ვერეთი მითხრა. ხო და ეხლა წარმოიდგინეთ რა, დღეში რომ 2 საათი ითამაშოს, წელიწადში რამდენი საათი გამოდის? აბა 700 საათი ხო გამოდის? აა წარმოიდგინეთ 700 საათი რა. 700 საათი რამდენი ტყუილად დაკარგული დღეა. რამდენი ტყუილად დაკარგული დღე. ხო და აბა ეხლა წარმოიდგინეთ, უბრალოდ რაში იკარგება ეშმაკი, როგორ პარავს ადამიანს დროს. ეს შეგეძლო სხვა რამდენ რამეში გამოგეყენებინა, შეგემეცნებინა, რაღაცა გაგეუმჯობესებინა, გეშრომა, აგეშენებინა. ამაზე უნდა დაფიქრდეს ეს ახალგაზრდა თორემ. ნება მისია.